დაუბრუნდებით რეკლამის შემდეგ და საინტერესო თემით განვაგრძობთ გადაცემას. ყოველწლიური დასაქმების ფორუმი კახა ბენდუქიძის საუნივერსიტეტო კამპუსში წელს უკვე მეხუთედ ჩატარდა. სლევანდელ ფორუმში მონაწილეობა 70-მდე კომპანია მიიღო, მათ შორის ორი კომპანია დაჯილდოვდა. რით არის გამორჩეული ფორუმი და რამდენად რეალურია ამ ფორუმით სტუდენტებისთვის კარიერული განვითარება? ნუკი ბაღდავაძის სიუჟეტი ვნახოთ. კახა ბენდუქიძის საუნივერსიტეტო კამპუსში თავისუფალ და აგრარული უნივერსიტეტების სტუდენტებისა და კურსდამთავრებულებისათვის რიგით მეხუთე დასაქმების ფორუმი დასრულდა. წლევანდელ ფორუმში მონაწილეობა 68 კომპანია იღებდა, მათ შორის იყვნენ ქართულ ბაზარზე მოქმედი სხვადასხვა სფეროში მოღვაწე ქართული კომპანიები და სახელმწიფო უწყებები. დასაქმების ფორუმი ემსახურება სტუდენტების დასაქმებას, თუმცა უნდა აღნიშნო, რომ ჩვენი სტუდენტების 95% უკვე დასაქმებულია და თავისი სამუშაოს დახვეწასა და უფრო მეტ განვითარებაზე ზრუნავენ დასაქმების ფორუმში მონაწილეობით. მონაწილეობას იღებენ ფინანსური სექტორის წარმომადგენლები, მიკროსაფინანსოები და ბანკები, აგრეთვე აუდიტორული კომპანიები, HR კომპანიები, სხვადასხვა ტექნოლოგიური კომპანიები. ვფიქრობ, ძალიან კარგი ტრადიცია, რაც ჩვენს უნივერსიტეტში უკვე დამკვიდრდა და ძალიან კარგი საშუალებაა კომუნიკაციისთვის, უშუალო კომუნიკაციისთვის, შეკითხვები, რაც გვაქვს სტუდენტებს, პირდაპირ კომპანიის წარმომადგენლები მოდიან და შეგვიძლია დავუსვათ და საკმაოდ მრავალი სფეროდან არიან და ამიტომ ყველა ჩვენი ფაკულტეტიდან მოიძებნება ერთი ვიღაცა აუცილებლად, ვინც დასაქმდება და ეს რაღაც სიმბიოზური ფორუმი გამოდის ორმხრივი საერთოდ სარგებლიანობით. უშუალოდ ფორუმს კამპუსის ბიბლიოთეკამ უმასპინძლა. გასაუბრებები შედგა მიმდინარე და სამომავლოდ გამოცხადებულ ვაკანსიებზე ორგანიზაციების წარმომადგენლებსა და სტუდენტებს შორის. გამოვლინდა კომპანიები, რომელსაც თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტების ყველაზე მეტი სტუდენტი ყავს დასაქმებული. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ თავისუფალი უნივერსიტეტის კურსდამთავრებულთა 95% დასაქმებულია, 5% სწავლას საზღვარგარეთ აგრძელებს. ეს საქართველოს უნივერსიტეტებს შორის ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. წასპირვალად ვიღებთ მონაწილეობას თავისუფალი უნივერსიტეტის job fair-ში. ძალიან გვიხარია, რომ ეს ტრადიცია დამკვიდრდა საქართველოში. ჩვენ ჩახური კომპანია ვართ და ეს მიღებულია ევროპაში ესეთი ფორმით აყვანა ახალი ხალხის. ჩვენთან უკვე მუშაობენ თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტები და ძალიან დიდ წარმატებას აღწევენ. ამიტომ ჩვენ ამას ყოველწლიურად აუცილებლად გავაკეთებთ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სტუდენტებსაც ჰქონდეთ მოლოდინი, რომ კომპანიებს აქვთ მათ მიმართ დაინტერესება და რომ მათ შეუძლიათ თავისი უნარები აჩვენონ და ადრეულ ასაკშივე დაიწყონ კომპანიასთან ერთად ზრდა, რომ მერე სხვები თავის მეგობრებს დაასაქმონ. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი ინიციატივაა უნივერსიტეტის, რომელიც უკვე მესამეჯერ ატარებს job fairs. ფანტასტიკური შანსია სტუდენტისთვის გამოავლინოს თავისი უნარები დამსაქმებელთან და დამსაქმებელმა მინიმუმ სტაჟორად მაინც აიყვანოს თავიდან. რა თქმა უნდა, შემდეგი უნარების გამოვლენის შესაბამისად ჩვენც, მათ შორის კომპანია ჯეპრა, ვაპირებთ დავასაქმოთ რამოდენიმე ჩვენს კომპანიაში. კახა ბენდუქიძის საუნივერსიტეტო კამპუსში დასაქმების ფორუმი ტრადიციულად წელიწადში ორჯერ ტარდება. ეს არის შანსი სტუდენტებისათვის გაიცნონ დამსაქმებელი პირადად და უსვან მათ კითხვები და მიაწოდონ ინფორმაცია საკუთარი კანდიდატურის შესახებ. კახა ბენდუქიძის საუნივერსიტეტო კამპუსი დასაქმების ფორუმს თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტების სტუდენტებისათვის სამომავლოდაც უმასპინძლებს. დასაქმების მომდევნო ფორუმი აპრილში ჩატარდება. ფორუმი მხოლოდ თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტების სტუდენტებისთვისაა განკუთვნილი. საქმენდილა განაგზავს სტუდენტების ინფორმირებას სამუშაო ადგილებთან დაკავშირებით, რაში დაეხმარება სტუდენტური დასაქმების ფორუმი. ყველა დეტალს ჩვენი სტუმრისგან შევიტყოთ. კარიერული